ახან ბოლო ლაივ შეხვედრა გვაქვს და ჩვენ გავიარეთ 24 კვირა ერთად და დღეს ბოლო კვირაა, ანუ 25 კვირაა და გავიარეთ საკმაოდ საინტერესო პერიოდი. და მინდა სათითაოდ პირველი კვირიდან ბოლომდე თქვენი პატარა გამოცდილებები რომ გამიზიაროთ. ესე იგი თავიდან რომ დავიწყე, ზუსტად ვიცოდი რომ მინდოდა დაწყება, იმიტომ რომ ძალიან რთული პერიოდი მქონდა გავლილი და ვერ ვგრძნობდი თავს კარგად მართლა. Facebook-ს გვერდზე უბრალოდ შევხვდი ეს რაღაცა შენს გვერდს და გადმოვედი, მერე დავრეგისტრირდი და ძალიან მიხარია რომ აქ მოხვდი მართლა, იმიტომ რომ ყველაზე მაგრად ჩემთან იმუშავა იმან, რომ აი თავიდან ეხლა ხანდახან გამეპარება ხოლმე აზრების კონტროლი და ეს რეზინა რომ მოვიბით ხელზე და ამით რომ ვაკონტროლებდით, ძალიან მაგრად იმუშავა მაგან და ეხლა ყოველთვის მაქვს ხოლმე ის ხელზე კი აღარ მიკეთია, მაგრამ რაღაც ვირტუალური ეს რეზინა სულ რაღაც ვაკონტროლო ეს ჩემი აზრი და აი სულ ვცდილობ რომ ძალიან პოზიტივში ვიყო. ძალიან მეხმარება მე მუსიკა და ცეკვა ძალიან მიყვარს და ადრე იცი რა მქონდა კომპლექსი მქონდა ცეკვის. ანუ ცუდ ხასიათზე რომ ვიყავი, ფიქრობდი რომ ცუდ ხასიათზე უნდა ყოფილიყავი. ანუ ეს ჩემოცებულობა იყო. ჩებოდი, ხო. და რეალურად მე რომ მეცეკვა და ეს ხასიათი და ეს წამომეღო რაღაცა პოზიტივი, ამისი მწვენოდა თუ არ მინდოდა და რატომაც არა, აი დღეს ახლა ამ განწყობით ვარ და სულ ჩართული მოქვს მე მელოდია სახლში, სულ მუსიკა მოქვს ჩართული, სულ ცეკვა და აი ისე მოქმედებს ეს ჩემზე რაღაცნაირად, სულის ეს გამოძახილი არის ჩემს თვალებში, სულ რაღაც აი ბრწყინავს იმის მერე ჩემი თვალები, როცა რაც ეს კურსი გავიარე და რაც მივხვდი რომ უნდა ვიყო ბედნიერი და არა უბედური მოწყენილი, თითქოს მოცემულობა იყო რომ უბედური უნდა ყოფილიყავი, მოწყენილი უნდა ყოფილიყავი და არ მქონდა უფლება რაღაცა ნაბიჯები გადამედგა ჩემი ბედნიერებისკენ და დღეს არ ვაძლევ მოდუნების უფლებას, ის ვირტუალური ეს რეზინა მიკეთია ხელზე და აი სულ არ მინდა ოდნავ განწყობა ქვემოთ ჩამოვიდეს, როგორც კი უგრძნობ, რაღაცას ვეძებ, რაღაცას ვებღაუჭები, რომ ეს შევინარჩუნო, ეს ტონუსში ვიყოს ბედნიერების და ну ვიცი, მადლობა დიდი. ძალიან გული მწყდება ნინი რომ ვასრულებთ ამ იმას, რა ქვია, კურსს, იმიტომ რომ რაღაცა რუტინაშიც ხო გადამივიდა ეს კურსი. მე ყოველდღიური ჩვევების ჩამომიყალიბა, მე ვერ ვიტყვი, რომ შეიძლება ორ კვირაში ერთი დღე ჩავაგდე, რომ არ გამიკეთებინა მდუმარების სავარჯიშო, თუ დამვიწყებია, მე ან ვერ მომიხერხებია საღამოს გამიკეთებია, იმიტომ რომ ადრეც თქვი და ეხლაც ვიტყვი, რომ აი იმდენად თითქოს სახეც კი მიმშვიდდება ხოლმე მე ამ სავარჯიშოს მერე ახაცნაირ შინაგან სიმშვიდეს ვგრძნობ ხოლმე და 5 კვირა იქნება და თან ვიფიქრ ხა ამ 5 კვირამ რა უნდა მიყოს მეთქი კვირაში ერთი ისა რა მოსმენა და ну თავიდან თითქოს ისეთი შედეგი არა ხო ხდები უფრო მეტი ბრძოლები მოდიოდა უფრო მეტი თითქოს აი ეჭვი გეპარებოდა რომ მე ამას ვერ შევძლებ ან არ გამომივა მაგრამ ზოგადად ეგ ხასიათი მაქვს რომ აი ჟილკიანი ვარ თუ მოვინდო მე რაღაცა ბევრჯერ დავცემულ ვარ და ისევ ამდგარო არა არ მიყვარს ხოლმე შუაგზაში მინებება და მე მოდი კიდე გავაგრძელებ მოდი კიდე და მოდი კიდეში მოვედი 25 კვირა ხდება უკვე აგერდა აი ეს აფირმაცია როა ხო იცი მე ვარ ძლიერი და ეს სრულყოფილი მთლიანი სამსახურში ფეხით მიწევს ხოლმე ჩასვლა ზოგადად რა 10 წუთი სავალია ტრანსპორტი არ მჭირდება და აი ეს გზაში რომ მივდიოდი ხოლმე ოღონდ დავამატე მე ვარ ჯანმრთელი ჩემი პრობლემა რაც იყო პირველი მაგით ვიწყებდი ხოლმე და აი თითქოს მთელი აი ამოძახილი რა ხო ხდები რომ აი ეს უნდა გავაკეთო რომ მე უნდა ვიყო ჯანმრთელი მე უნდა ვიყო სრულყოფილი მე უნდა ვიყო ძლიერი და მთელი გზა ესე იმოშვებოდი ხოლმე ამ აფირმაციას ვამბობდი და რა ვიცი ხა შედეგი მეც ვატყობ და სულ მეუბნები რაღაც კარგად გამოიყურები აღარ გაწუხებს რაღაც კუჭნაწლავი სახეზე უკეთესად და ხო აი მე თვითონაც ვატყობ ძალიან დიდი მადლობა ძალიან მადლიერი ვარ და ყველაზე მნიშვნელოვანი იცი რა იმდენად ტვინი აღარ იღებდა სიახლეს ჩემი ტვინი რა სტრესისგან ხო ვატყობდი ვეღარ ვიმახსოვრებდი ბევრ რაღაცას და ეხლა ათვისების უნარიც უფრო იმას მიქნა რა გამიძლიერდა და აღარ მიჭირს რაღაც სიახლეების მიღება და ესე ძალიან ხარია
ძალიან კაი ტვინის სავარჯიშოა მართლა. აი ტვინის სავარჯიშოები ზუსტად ამას ეხმარება, რომ ანუ გაახალგაზრდავოს ტვინი და მისცეს მას ათვისების, სწავლის უნარი დაუბრუნოს, რომელიც წლების განმავლობაში რაღაცა ცდება თითქოს. მეფის ყოფის უნარიც აღარ გაქვს მე იცი, თითქოს აი ისე ვიყავი ბოლოს, რომ წიგნსაც ვეღარ ვკითხულობდი, გულს ვერ უდევდი, თითქოს ბოლომდე ვერ მიმყავდა და აი ამ ყველაფერს უნარებს ამუშავებს და ძალიან კაი სავარჯიშოებია მართლა. ძალიან დიდი მადლობა მიხარი. მადლობით მინდა დავიწყო, იმიტომ რომ მესამეჯერ მომეცა საშუალება რომ ეს კურსი გამევლო. სულ ვამბობ ხოლმე რომ არა ნინი მე ისეთ პერიოდში გავიცანი ნინი და დახმარება რომ მჭირდებოდა და ვეძებდი რაღაცას ვიღაცას სამყარომ გამომიგზავნა ნინი და ნამდვილად დამეხმარა. ნამდვილად გადამარჩინა. ნინი მიცის რა მძიმე პერიოდი მედგა მე და როგორ მჭირდებოდა აი ზუსტად ასეთი კურსის გავლა და მართლაც საოცარი შედეგი დამიდო ამ კურსმა. იმდენი რამ გავიგე, რაც მანამდე არ ვიცოდი. 42 წლამდე თურმე არ ვიცოდი მე ის რომ მე შემიძლია ვიყო ის, ვინც მინდა რომ ვიყო. მე მეგონა, რაც ღმერთს უნდა ის არის და მორჩა და მე ვერაფერს ვერ შევძლი და აი ეს მარგუნა ღმერთმა და უნდა ვიტანჯო და რა ვქნა. სიკვდილის ბოლომდე ასე ვიცხოვრო. არა და თურმე შეგვიძლია რომ შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება, ჩვენი აზროვნება, ჩვენი ცნობიერება, ჩვენი ფიქრები და მართლაც როგორ მშვიდდები, როგორი მადლიერი ხარ, როგორ ამჩნევ რომ სამყარო სულ შავბნელი კი არ არის, ნათელიც არის, ვარდისფერიც არის, ფერადიც არის და ვისწავლე მადლიერება, დაფასება იმის რაც მაქვს. რა ვიცი, პოზიტიური აზროვნება, ფიქრების მართვა. მართალია ხა ამდენი ხანი რაც გაქვს ჩაპროგრამებული ამის შეცვლა ესე უცბად არ ხდება მით უმეტეს თუ ზარმაცი ხარ მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეგიძლია შენი ფიქრები მართო და ფიქრებთან ერთად შენი ცხოვრებაც იცვლება სიხარულის შეგრძნება ბედნიერების შეგრძნება აი ეს ვისწავლე და მოკლედ არ ვიცი ძალიან ბევრი რამ გავიგე ამ კურსით და უღრმესი მადლობა ნინის ამისთვის. უღრმესი მადლობა მთელი ცხოვრება მადლობელი ვიქნებ მე ამის. აი ეს ყველაფერი გადაატეხა ჩემ ცხოვრებაში და ახლა უკვე ვიცი მე რომ მე შემიძლია. ხო. მე რომ შემიძლია და მე შევცვლი ჩემს მომავალს. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ამის გაგება. ჩემ გზამკვლევად მოევლინა ჩემ ცხოვრებაში და მადლობა ამისთვის. და რაც ახლა ამ მასტერკლასს შეეხება და რაც მე მისგან მივიღე, ეს არის ის, რომ პირველ რიგში სულიერ საწყისამდე ჩავედი, რომ ეს ჩემი ფიზიკური სხეულზე მნიშვნელოვანი ის არის, რაც შიგნით ვარ და აქედან გამომდინარე უკვე ჩემი შინაგანი სამყარო, რომ ესე კარგად შევისწავლე და მივხვდი რა მაბედნიერებს, ის რომ სიკეთის გაზიარება მანამდე ცხო მიყვარდა, მაგრამ უფრო ბედნიერი ვარ იმით, რომ უკავშირი იქნება თუ არ იქნება, თავარია ჩემგან გავიდა და ეს გადინებაც მაბედნიერებს. ცოდნის მხრივაც საკმაოდ დიდი ინფორმაცია მივიღე, რაც მდგომარეობის სავარჯიშოებს შეეხება, რაც იმ მომენტში მოდის, ვერავის ვერ აუხსნი ესე ჩვეულებრივ ადამიანს, იმიტომ რომ ვერ გაგიგებს. და არის რაღაც არა ამქვეყნიური და სულიერი კავშირი მართლა ზეციურ სამყაროსთან აი გეხსნება. სასწაული შეგრძნება არის და უფრო მეტად ყარად დგები დედამიწაზე მაგის მდგომარეობის მერე. ჩემ თავში დისციპლინის ბევრი აგური დავაშენე, რაც აქამდეც გაგიზიარეთ მოკლედ. საკუთარი თავის სახის კანის მოვლა, წყლის დალევის რუტინა, შემეცნებითი პროცესები, ლიტერატურების უფრო მეტად გაცნობა, ეხლა ინგლისურის დამოუკიდებლად სწავლაც დავიწყე და ეს 25 კვირა ჩემი თავი რაც გარდაიქმნა, აი ამას ალბათ ერთი 5 წელზე მეც მოვადობებდი, მართლა ვიძახი ამ ყველაფერს, რაც 25 კვირამ შეძლო, იმიტომ რომ მიმახვედრა ის, რომ ჩემი რესურსები მართლა მოუწურავია და დღეს აქ და ახლა უნდა გავაკეთო ის, რაც მინდა რომ გავაკეთო. და შედეგსაც მივიღებ ზუსტად, აი ყველა მხრივ ვიცი. ეს ფინანსებს შეეხება, კარიერულ წინსვლას შეეხება თუ ურთიერთობებში წარმატებას, აი ძალიან მადლიერი ვარ ყველაფრის. მართლა
და ყველაზე კარგი ის არის, რომ წარსული არასდროს არის ხელშესაჭიდი და აწმყვა შენ ცხოვრებაში ყველაზე მთავარი. და მინდა რომ ზუსტად ეგ თითოეული ამწამიერი ჩასუნთქვით იყოთ ბედნიერი და დანარჩენი ის პრობლემები იქნება თუ ნეგატიური ფიქრები ისიც არ არის თქვენი იცით და ამ სამყაროს ნაწილი ვიყოთ თითოეული.